გამარჯობა, ამ ვიდეოში მე ქვენ გასწავლით ჯილდოების დაყენებას UCoz სისტემა. პლუს ამას, ამის გასაკეთებლად თქვენ უნდა გქონდეთ UCoz ვებსაიტი, რომელიც ამ ვიდეოს აზრით ტოლი იქნება, თუ მოგესწავლა რა. მე დემისტერი ჯილესონერტის ერთ-ერთი მომხმარებელი, ასევე ვებს გეოინის ადმინისტრატორი, ჯონსა, რომელიც დიზაინს არ ვაკეთებ, ჯონს ადმინისტრატორის ადმინისტრატორი თავი, ვებ გეოინის ადმინი და მოხმარებ ჩატი მაგ ყველაფერი მოკეთებულას ეს აბრი სიეგა როგორც ხარ ჯილდო და ისე მართლა არ იქნებოდა ის თუ არ დააჭრა აი რაღაცეებს აი როგორც ახლა მე გასწავლეთ ის მართლა არ იქნებოდა ხოლმე შეიძლება ეხა რაღაც ჯილდოების დამატება აი new awards აქ ირჩევთ კატეგორიას აქ რამდენი ხნის განმავლობაში აქ ვისაც შეუძლია დაბატება და ასე. ეხა აი ეს პირველი, მეორე, მესამე არ არის ზაუს ბევრს არ ბევრსთვის არ იქნება კარგი, რომ ესენი ვიდეს კონდეს იმიტომ რამ რომ გააკეთოს იუზერმა მოდერატორს რამდენ რა უნდა გააკეთოს იუზერმა ხომ ადმინს უნდა შეეძლოთ ამის მიცა პირველ მეორე მესამე რაც ყველა მიცა ეს ძალიან ცოტა უაზრება ამიტომაც თვითონ ყენდება რომ ამ მიცემა შეუძლია ამის მიცემა მოდერატორს და ადმინისტრატორს არ შეძლია art friend and vip users აი chic ანუ შემოწმებული. მაგრამ არ შეძლია. ხო. გამიგონდა რა ხარ ძალიან ბევრი. და ახლა გასავლ მე რეპუტაციის ჰაკს. აი აქ აჭერთ რეპუტაცია როგორ საერთოდ გავხმული. საჭიროა აპდეით ძალიან ძალიან ბევრს, მაგრამ ამბებს მას არ აქვს. ის არის რეპუტაცია არის 32767-ამდე, ან ასე შეიძლება ასრულოს. აი როგორ ხარ, რანგი არის ძალიან ცუდი ხარისხის და რა ვიცი, მე მოთავებ მალე ვიდეოს და იქ თქვენ გასაროთ რანგის და სხვა სხვა რაღაცებს. ეს ვიდეო კურსი დასრულებული. კარგად ძნელთ.